წმინდა გიორგის ეკლესია, რომელიც კახეთის ისტორიულ ქალაქში სიღნაღში მდებარეობს, მე-19 საუკუნის მნიშვნელოვანი საეკლესიო ნაგებობაა. იგი დარბაზული ტიპის ეკლესიას წარმოადგენს, თუმცა მისი გარე არქიტექტურული გადაწყვეტა ისეა შესრულებული, რომ სამნავიანი ტაძრის შთაბეჭდილებას ქმნის. ტაძრის საკურთხევლის აფსიდი ძირითადად სივრცესთან შედარებით ვიწროა, ხოლო მის გვერდით პასტოფორიუმებია განლაგებული. შიდა სივრცე დაფარულია ნახევრად ცილინდრული კამერით, რომელიც ორ საბჯენ თაღსა და პილასტრებს ეყრდნობა. ეკლესიას სამი შესასვლელი აქვს: დასავლეთიდან, სამხრეთიდან და ჩრდილოეთიდან. ფასადები გამოირჩევა მკაცრად გააზრებული დახვეწილი პროპორციებით. აღმოსავლეთ და დასავლეთ მხარეს ფრონტონები ამშვენებს, სადაც თაღოვანი ჩაღრმავებები და ჯვრის რელიეფური გამოსახულებაა მოთავსებული. ტაძრის კომპლექსს ავსებს ძველი გალავანი და სამრეკლო კოშკი, რაც მას განსაკუთრებულ ისტორიულ იერსს წენს. ეკლესია ნაგებია რიყის ქვითა და აგურით და დღემდე ინარჩუნებს თავის არქიტექტურულ მნიშვნელობას.